მოგესალმებით. ცოტა უჩვეულოა წიგნებზე საუბარი, მირჩევნია წიგნები ვიკითხო, მაგრამ ალბათ თქვენს გირჩევნიათ რომ იკითხოთ წიგნები, ვიდრე სხვა გესაუბროთ წიგნებზე, მაგრამ რა კი ეს შემოთავაზება მივიღე და აი აქ ვდგავარ ახლა და ვსაუბრობ იმ წიგნებზე, რომელზეც მინდათ რომ ჩემი აზრი გაგიზიაროთ. დიდი მადლობა პირველ რიგში თქვენ რომ ამას მოითმენთ და მეორე ძალიან საინტერესო იქნება თუ აი ამავე წიგნებზე შემდგომ თქვენი მოსაზრებები, თქვენი შეხედულებები და თქვენი რეფლექსიები გახდება საჯაროც დაწერთ, გამოთქვამთ მოსაზრებებს და ერთმანეთს გაუზიარებთ ამას. დავიწყებ ორხან ფამუქის რომანით, შემთხვევით არ აღმოჩნდი ამ თაროსთან. მეწითელი მქვია. ეს არის წიგნი იმათვის, ვისაც უყვარს დეტექტივი, ეს არის წიგნი იმათვის, ვისაც უყვარს ისტორია, ეს არის წიგნი ნებისმიერი გემოვნების მკითხველისთვის, მაგრამ რაც თავი, ეს არის წიგნი იმაზე თუ როგორ იბრძვის ცივილიზაციები ერთმანეთთან, როგორ იჯახიათ ცივილიზაციებს ერთმანეთთან და რამდენად მნიშვნელოვანია იპოვო შენი ადგილი იქ, სადაც არის სიფრთხე, თუ იქ, სადაც არის პერსპექტივა, რამდენად მნიშვნელოვანია რომ ხედავდე პერსპექტივაში, რამდენად მნიშვნელოვანია რომ ხედავდე სივრცეში, რამდენად მნიშვნელოვანია რომ გესმოდეს პოლიფონია. ანუ ეს ის ყველაფერი რაც არის იმავდროულად ქართულიც, იმავდროულად ევროპულიც, იმავდროულად ყველა იმ საზოგადოების, რომელიც მიდის განვითარებისკენ, არიკეტება საკუთარ ნაჭუჭში და რომელიც იბრძვის თანადროულობისთვის ყოველთვის. ამიტომ მე ძალიან მიყვარს ეს წიგნი, მეწითელი მქვია და ყოველთვის, როდესაც მეძლება საშუალება რომ ვისაუბრო აი ამ დიდ ცივილიზაციურ არჩევანზე, რომელიც აქვს მაგალითად ქართულ საზოგადოებას, ყოველთვის ამ წიგნს ვახსენებ ხოლმე, იმიტომ რომ ამ წიგნში არის საუბარი თბილისიც. ერთგან, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი აქცენტით. აირის მერდოკის შავი პრინცი, ახლა ამ წერილის მეორე რომანი მელოდება, წასაკითხად ზღვა, მასზე უფრო წაკითხული მაქვს მოსაზრებები სხვადასხვა ქსელებში და ველოდები, რომ დიდი სიამოვნება მელოდება, თუმცა არ ვიცი როგორ გაუწევს ეს რომანი კონკურენციას შავ პრინცს. ეს არის პირველი რომანი, რომელიც ითარგმნა აირის მერდოკის საქართველად, რომელიც წავიკითხე და იშვიათად რომ აი ესეთი ალუზიები შექსპირზე და აი ასეთი განვითარება მოვლენების ვინმეს შეიძლება ქონოდა და მართლა საოცარი რომანია. ყოველ შემთხვევაში ეს ამ რომანს მე როდესაც ვთავაზობ ხოლმე ჩემს მეგობრებს ან იმ ადამიანებს, ვისაც ვეუბნები რომ წაიკითხონ ეს რომანი, ყოველთვის თავისთავად შეიძლება კითხვის ნიშანის უჩნდებათ, იმიტომ რომ ამ წერილის შესახებ ბევრი შეიძლება არსმენიათ, მაგრამ მერე უკვე სულ ეძებენ რომ ნეტა კიდევ რა შექმნა ამ წერალმა. შავი პრინცი არის მართლა დიდი აღმოჩენა ჩემთვის. წერალი, რომელსაც ბოლო 2 წელია, ასე ვთქვათ, ჩაუჯექი, ეს არის ალბანელი მწერალი ისმაილ კადარე. ერთი მხრივ მართლა უცნაური და მოულოდნელი იყო, რომ აი ეს ლიტერატურა, ყოველ შემთხვევაში ეს ლიტერატურა, რომლითაც გავიცანი ეს მწერალი, შეიქმნა ახლა ჩვენს თანამედროვეობაში, იმიტომ რომ კადარეს რაღაც 2 წლის წინ გარდაიცვალა, მაგრამ
მეორე მხრივ ბევრი აღმოჩენა იყო ჩემთვის, აღმოჩენა იყო ალბანეთი, რომელიც სტერეოტიპულად ჩარჩენილი იყო მაინც მეხსიერებაში, როგორც ყველაზე უფრო ტოტალიტარული ქვეყანა, ამ ტოტალიტარულ ბანაკშიც კი, ამ ტოტალიტარულ სოციალისტურ ბანაკში ალბანეთი მაინც ყველაზე მეტად გამოირჩეოდა თავისი სისასტიკით, თავისი აგრესიულობით, თავისი ჩაკეტილობით. და უცბად აღმოვაჩინე, რომ ეს არის ძალიან თავისუფალი ქვეყანა, ეს არის ძალიან მებრძოლი ქვეყანა, ეს არის ძალიან ახლო მყოფი ქვეყანა ჩვენს ემოციებთან, ჩვენს ისტორიასთანაც და თანადროულობასთანაც ძალიან მსგავსი. გახლეჩილი აპრილი, რა თქმა უნდა, ყველაზე საყვარელი რომანია ისმაილ კადარესი, რომელიც წამიკითხავს, თუმცა აი ბოლოს რაც წავიკითხე დიქტატორის სარი, ეს იყო რა თქმა უნდა კიდევ ერთხელ მიბრუნება, კიდევ ერთხელ გახსენება საბჭოთა ტოტალიტარიზმისკენ და მას მუდმივად ჭირდება მიბრუნება და ამოხსნა. ნიუ-იორკული ტრილოგია პოლოსტერის, ეს არის წიგნი, რომელიც ალბათ, რა ვიცი, შეიძლება წელიწადში ერთხელ წაიკითხო ადამიანმა, აუცილებლად უნდა წაიკითხო, იმიტომ რომ ასეთი პასაჟები პოსტმოდერნიზმის ალბათ ყოფაში დაინახო და შეიგრძნო ადამიანმა, ცოტა წარმოუდგენელია, მაგრამ ხო, ასე ვცხოვრობთ, ხო, როგორც აი ამ ტრილოგიაში ცხოვრობენ ადამიანები, საზოგადოებები, ასე ვცხოვრობთ ჩვენ 21 საუკუნეში, ახალი გამოწვევების ეპოქაში და ამისთვის ხო უნდა ვიყოთ მზად, იმიტომ რომ პოსტმოდერნიზმი ეს არ არის მხოლოდ ფილოსოფიური განსჯანი, ეს არ არის მხოლოდ რაღაცა მეცნიერული დოქტრინა, არა, ეს არის ყოფა და ჩვენ ამ ყოფაში ვცხოვრობთ და ეს ყოფა სწორედ ისეთია, როგორიც პოლოსტერმა, ჩემი აზრით, ამ რომანში, ამ ტრილოგიაში ყველაზე კარგად და ყველაზე ხვავრიელად ასახა.